Temaze saubars moambisht umarten ertad ganvagjobt sakartvelos okupirebuli territoriebidan izulebit gadaadgilebul pirta gasakhlebisha da toutta ministri guertteba pirdapir eteri saghamshvidobis sabatono sozar gvadatromonat zileobt gadats. Da mesalmebit tkvens maqrobrebs. Mogesalmet batono sozar dges chven azerbaijanuli saagentoti მოვისმენთ განცხადება, რომელიც მამეკინს მაგააკეთა. Მე მაინტერესებს, ქონია თუ არა ევროპარლამენტის დეპუტატს საქართველოს ხელისუფლების რომელიმე წარმომადგენელთან, მაგალითად დევნილთა სამინისტროსთან ამ თემაზე საუბარი და როგორი არის თქვენი შეფასება. Ბატონმა პარლამენტარმა მე მგონი იმ კაფეო თქვა და ერთი ინტერვიუდან არის ეს ინფორმაცია, რომ არანაირი მოლაპარაკება საქართველოს მთავრობასთან არ მიმდინარეობს, ისე როგორც ეს არა გვაქვს ვალდებულება. Მაგრამ სკავსის როლი თუ გამოუთქვამს პირად მოლაპარაკებებში. შეიძლება რა არ შემაწყვეტინოთ, იმიტომ რომ დეტალურად გავმარტავ ყველა. დავაზუსტე უბრალოდ კითხვა. Როცა ვამბობთ, რომ ინტერვიუში თქვა და სხვა არანაირი კომუნიკაცია არ ყოფილა, მე მგონი კაფეო და არის ყველაფერი ნათქვამი და განმარტავ ყველაფერს ძალიან ხუთ. Რატომ და მაგრამ ის რომ არ ყოფილა და ეს ბატონმა ჰერმანმაც დაადასტურა. Ეს არნიშნავს, რომ არა ვართ მზად მოლაპარაკებებისთვის და ეს არნიშნავს, რომ ჩვენ ყოველგვარი მოლაპარაკების გარეშე ჩვენს ადამიანურ თუ სახელმწიფოებრივ ვალდებულებას არ ვასრულებთ და ეს ვალდებულება არის აი ამ ციფრებშიც გამოხატული და ეს არის ციფრები, რომლების გაცილებით მაღალია ვიდრე ძალიან ბევრ ევროპულ ქვეყანაში, ან თუნდაც ძალიან მდიდარ და ჩვენზე გაცილებით მდიდარ ქვეყნებში, თუნდაც იმ ქვეყნებში, რომლების უშუალოდ ამ კონფლიქტების მეზობლები არიან და სიახლოვეს არიან. Ისიც უნდა ვთქვა, რომ გასული წლის სექტემბერში საქართველოს მთავრობაზე მე წარუადგინე წინადადება, რომელიც მთავრობამ ერთხმად მოიწონა. Ეს არ ყოფილა ოფიციალური მოწონება, იმიტომ რომ ოფიციალურად ეს ჩვენი სამინისტროს გადასაწყვეტია, მაგრამ პოლიტიკა მაინც ერთად უნდა გადავწყვიტოთ და პოლიტიკა იყო შემდეგი, რომ იმ კატასტროფის გამო, რომელიც ხდება ჩვენს მეზობელ ქვეყნებში, ერაყში, სირიაში, უკრაინაში, დაჩქარებული წესით, გამარტივებული წესით ვახდენ ყველა განაცხადის განხილვას და თუ მანამდე შეიძლებოდა ეს განხილვა ფორმალობების დაცვით შეიძლებოდა თვეების და წლის განმავლობაში კი გაჭიმულიყო, ეხლა ძალიან სწრაფად ვახდენთ ამ გადაწყვეტილებების მიღებას და შედეგი არის სწორედ ის, რომ 1028-მა ადამიანმა მიიღო ტოლვილის ან ჰუმანიტარული სტატუსი. განსხვავება არაფერი არ არის ამ ორ სტატუს შორის, თვითონ უშუალოდ ტოლვილისთვის განსხვავება არის მხოლოდ იმის მიხედვით, თუ რამ გამოიწვია მისი გადაადგილება იმ ქვეყნიდან. თუ ეს არის უბრალოდ საომარი მოქმედებების გამო, ამ შემთხვევაში ეს და იქ ვერ არის ცხოვრება, ეს არის ჰუმანიტარული სტატუსი, მაგრამ თუ აქ ლაპარაკია იმაზე, რომ ამ ადამიანს დევნიან მისი რელიგიის გამო, ვთქვათ, იეზიდებიან მისი რაღაც გარკვეული მრწამსის გამო, პიროვნულად პოლიტიკური შეხედულებების გამო, ამ შემთხვევაში არის ტოლვილის სტატუსი. შესაბამისად, უკრაინიდან და სირიიდან უმრავლესობას აქვს ჰუმანიტარული სტატუსი, ვთქვათ, ერაყიდან უმრავლესობას აქვს ტოლვილის სტატუსი, იმიტომ რომ მათ დევნიან სწორედ მათი რელიგიური მრწამსისა და შეხედულების გამო, ისე როგორც მათი ეთნიკური შემადგენლობის გამო. Барем акве ვიტყვი ერთს, რომ როდესაც ლაპარაკობთ სირიელებზე, არ უნდა გავიგოთ ისე და ამაზე თქვათ იგივე ევროპაშიც, რომ იმის გამო, რომ დღეს სირიიდან მიდის განსაკუთრებით დიდი ნაკადი ევროპაში, ნაკლები ჰუმანიტარული კატასტროფა ხდება ერაყში და იმის გამო, რომ ერაყი ჩვენთან უფრო ახლოს არის, ერაყელების ნაკადი საქართველოსკენ გაცილებით მაღალია ვიდრე სირიელების, იმიტომ რომ სირიიდან ძირითადად მაინც ურჩევნიათ ევროპისკენ წავედენ მეზობელ ქვეყნებს, როგორც არის თურქეთი, იორდანია, შეაფარონ თავი. თურქეთს და 10 მილიარდამდე ავიდა, მე მგონი, თურქეთის დანახარჯი, რომელიც მან გაწია სირიელი ტოლვილების თავშესაფრებისთვის და მართლა უზარმაზარი ტვირთი აიღო ამ ქვეყანამ თავის თავზე, რომელისთვისაც მადლობა ეკუთვნის ჩვენგანაც, როგორც მისი უშუალო მეზობლებისგან და მთელი მსოფლიოსგან. თუმცა აქვე ვიტყვი, რომ ჩვენ ამ ჩვენს ადამიანურ ვალს არ გავქცევართ და არც გავექცევით არასდროს ისტორიულადაც და დღესაც. ახლო აღმოსავლეთში ტემპერატურა არ ცხრება, ევროკავშირი მიგრაციული კრიზისის წინაშე აღმოჩნდა. რამდენად ვართ ჩვენ მზად იმ შემთხვევაში, თუ ნაკადი საქართველოსკენაც გაიზრდება, რა რესურსი გაგვაჩნია? ქვეყანა, რომელსაც ჰყავს 270,000 დევნილი თავისი შიდა საკუთარი რომელიდანაც ნახევარზე მეც დღემდე არ მიუღია ბინა, ბუნებრივია ჩვენ ვერ გავუძლებთ იმ ნაკადს, რომლებზეც ახლა ყოველდღურად ხვდებით, ხედავთ ტელევიზიით და თუ ცხოვრებაში, მაგრამ ჩვენ ბუნებრივია მზად ვართ ავიღოთ იმ ტვირთის ნაწილი და აღებული გვაქვს კიდევაც, რომელიც შეიძლება ჩვენს სილად მოვიდეს. ასე რომ ამხრივ მაქსიმუმს ვაკეთებთ და მაქსიმუმს ვაკეთებთ არა მხოლოდ იმით, რომ ამ ადამიანებს საზღვარს უხსნით და სტატუსს ვაძლევთ, არამედ ამ სტატუსის მიღმა რაც დგას.
ინც ამიდან რაც ადამიანი გადმოკვეთავს საზღვარს და მოგმართავს თავშესაფრის თხოვნით, თავშესაფრის მაძიებლად რო დაგირეგისტრირდება, მანამ სანამ სტატუსს მიიღებს და ეს გრძელდება სტატუსის მიღების შემდეგაც. ეს ადამიანი ექცევა საქართველოს კანონმდებლობის მფარველობის ქვეშ, ამ ადამიანს აქვს აბსოლუტური დაზღვევა ჯანდაცვის, როგორიც აქვს საქართველოს ნებისმიერ მოქალაქეს, ამ ადამიანს ეს ადამიანები იღებენ 45 ლარიან დახმარებას ყოველი ადამიანი იმდენს რამდენსაც იღებს ქართველი დევნილი, რომელიც არის ოკუპირებული ტერიტორიებიდან გადმოადგილებული ქვეყნის დანარჩენ ტერიტორიაზე. ამ ადამიანებისთვის შევიმუშავეთ განათლების სამინისტროსთან ერთად ინტეგრაციის პროგრამები, რომ მათ ისწავლონ ქართული ენა და შეძლონ სწავლის გაგრძელება თქვა სკოლაში თუ უმაღლეს სასწავლებლებში. თვითმმართველობებთან ერთად, განსაკუთრებით თბილისის მერიასთან ერთად შემუშავებული გვაქვს ინტეგრაციის პროგრამები არასრულწლოვანი ბავშვებისთვის, რომ ამ ბავშვებმა შეძლონ საბავშვო ბაღებში ისწავლა. გვაქვს ერთი თავშესაფარი 60 კაციანი და ეხლა წლის ბოლომდე, აი დარჩენილ ორ თვეში უნდა დამთავრდეს მეორე, უკვე შედის ბოლო სამუშაოები, მთავრდება ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობის დახმარებით 72 ადამიანზე და ცხადი არც ეს ორი კორპუსი არ არის საკმარისი, თუმცა დანარჩენებს ვეხმარებით ბინის დაქირავებაში. აქ უკვე ძირითადი ჩვენი პარტნიორი არის გარეს პოლთა უმაღლესი კომისარიატი. ბატონო სოზა, დღევანდელ სტატისტიკაზე თუ შეგვიძლია რომ ვისაუბროთ, თუ 4000-მდე ადამიანმა მომართა საქართველოს თავშესაფრის მაძიებლის სტატუსით, აქედან 1500-მდე ადამიანს უნდა საქართველოში დარჩენა, 1038 ადამიანი დარჩა, დანარჩენები მიდიან მესამე ქვეყნების, ძირითადად ეს არის ევროპის მიმართულება. როგორია სტატისტიკა ახლა? ხო არ გაიზარდა საქართველოში დარჩეთა რიცხვი? ამ წუთში შედარებით ნაკლებია შემოსვლა, თუმცა კვირა არ გავა ისე, რომ რამდენიმე ადამიანი არ შემოვიდეს, ზოგჯერ შეიძლება 2, 3, 5, 4 და 5 ადამიანის კვირაში შემოდის, თუმცა მათი უმრავლესობა მაინც არის ერაყიდან. ამ წუთში შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი ამ წუთში თავშესაფრის მაძიებელი არის 296 ადამიანი, მისი საქმეც განხილვაშია. ეს დამატებული 1038 და აქედან მხოლოდ 4 არის სირიელი, დანარჩენი არის უმრავლესობა ერაყელი და სადღაც 60-70 ადამიანი არის უკრაინიდან. ასე მაგრამ ჩვენ ისევ და ისევ იმის გამო, რომ დღეს ეს განსაკუთრებით დიდი ნაკადი მიემართება სირიიდან ევროპისკენ და თქვათ ტელეეკრანებზე ეს სირიის ნაკადი უფრო აქტუალურია, ну ган ვიქვამთ ისე რომ ის რაც ხდება ერაყში ნაკლები საფრთხეა და ნაკლები იქ ადამიანებს ნაკლები საფრთხეა. ჩვენ მართლა ვამბობ, რომ ჩვენ ვასრულებთ ჩვენს ადამიანურ თუ სახელმწიფოებრივ მოვალეობას და მზად ვართ ამ შემთხვევაში დიალოგისთვის. უშენ როცა მე ადამიანის უფლებათა ევროსაბჭოს კომისარს მოახსენე იმის შესახებ, რაცაც ჩვენ ვაკეთებთ, მან გაოცება ვერ დამალა იმის გამო, რომ საქართველოს აკეთებს ბევრად მეც მის სიტყვებს ვიმეორებ, ვიდრე ორი გაცილებით მდიდარი და გაცილებით დიდი ევროპული ქვეყანა. ანუ არ გამორიცხავთ მომავალში, ესე იგი, რომ მსგავსი მოლაპარაკება უფრო მასშტაბური დევნილთა ნაკადის, უფრო მასშტაბური ნაკადის მისაღება დაიწყოს მართლაც ოფიციალურ დონეზე მოლაპარაკება. მე არ ველოდი მოლაპარაკებისთვის მზათვარ ბუნებრივია, თუმცა მე არ ველოდები უფრო მასშტაბურ ნაკადებს, ის ნაკადი, რომელსაც ვიღებთ ჩვენ და ყოველ კვირეულად როცა ვამბობ, რომ რამდენიმე ადამიანი გვემატება, ეს საკმაოდ დიდი ნაკადია საქართველოს ზომისა და საქართველოს ნაირ ეკონომიკურ მდგომარეობაში ყოფი ქვეყნისთვის. ეხლა თუ მოხდა ისე, რომ საქართველოს საზღვარს მოადგა გაცილებით მეტი ადამიანი, ბუნებრივია ჩვენ ადამიანები ვართ, ჩვენ ვერ ჩაუკეტავთ მათ საზღვარს, ვერ გავწირავთ მათ ჩიმშილი ციკვდილისთვის, თუმცა არ ამგონია ჩვენ ამის, არ ამგონია ამის საფრთხე ეხლა არსებობდეს. ხოლო რაც შეეხება ისო გავიმეორებ ჩვენს მოვალეობას, მართლა პირნათლად ვასრულებთ ამ ადამიანების წინაშე, ღვთის წინაშე და საერთაშორისო თანამეგობრობის წინაშე აღებული არა თქვათ დავალდებულებული რომელიმე კვოტირებით, არამედ აი სულთა მორალური და გაეროს მისი გაეროს შესაბამისი კონვენციით, დოლთა კონვენციით აღებულ ვალდებულებებს ჩვენ პირნათლად ვასრულებთ. ევროპაში ძალიან ბევრი მიგრანტი შევიდა, მათ შორის მედიაში ძალიან ბევრი ინფორმაცია გავრცელდა იმის შესახებ, რომ დევნილებს შორის იყვნენ ექსტრემისტი მებრძოლები. როგორ არის ვითარება უსაფრთხოების კუთხით დაცული ჩვენთან? რა შემოწმებას გადის ის ადამიანი, რომელსაც საქართველოში უნდა თავშესაფრის მიღება? როდესაც 327 ადამიანს ეთქვა ვარი, ეს 327 ადამიანიდან ნაწილს სწორედ იმის გამო ეთქვა ვარი, რომ ჩვენ ვერ დაორწმუნდით, რომ ისინი არ შეიძლება ყოფილიყვნენ პოტენციური საფრთხე ქვეყნისთვის, ან მეორე ნაწილს იმისთვის ეთქვა ვარი, რომ მათ უბრალოდ ვერ დაადასტურეს, რომ ისინი რაიმე დევნას განიცდიდნენ. ისინი ან არ იყვნენ იმ შესაბამისი პროვინციებიდან, სადაც საფრთხე არსებობს, ან რაღაც გარკვეული მიზეზები, რის გამოც ეჩვი გაჩნდა, რომ მათ სხვა მიზნები შეიძლება და ქონოდათ. ასე რომ 100%-ით გამორიცხავთ საფრთხეების, არ შეუძლია მსოფლიოს არცერთ სპეცსამსახურს, არცერთ ქვეყანას ჩვენზე გაცილებით
ძლიერ ქვეყნებს და ბუნებრივია ასეთ ჩვენც ვერ ვიტყვით რომ 100%, თუმცა მაქსიმალურად ფრთხილად მუშაობს ყველა სამსახური და ამ შემთხვევაში ჩვენი უწყებაშიც შეიქმნა წარმოშობის ქვეყნების გადამოწმების სამმართველო, თუმცა ჩვენი რესურსი ბუნებრივია საკმარისი კი არა, სულ და საკმარისია და სხვა უწყებებთან უფრო მეტად ვინც არიან ინფორმირებული იმათან ერთად მუშაობთ ძალიან ძლიერად. Თუმცა იმის გამო რომ საფრთხე შეიძლება არსებობდეს, ბუნებრივია ადამიანს ბავშვს რომელიც მოადგება მშიერი მწყურვალი ჩვენ საზღვარს ვერ გავუშვებთ სასიკვდილო საფრთხეში ვერ დავუბრუნებთ. Ამიტომ ეს ცილა და ქარი და მუდმივად იარსებებს და ყოველთვის უნდა ვიმოქმედოთ იქიდან რომ ჩვენი ქვეყნის ინტერესები იქნეს მაქსიმალურად დაცული, ჩვენი მოქალაქეების უსაფრთხოება იყოს მაქსიმალურად დაცული, მაგრამ ის ადამიანებიც, რომლებსაც საფრთხე მოკრებათ, არ უნდა გავწიროთ, იმიტომ რომ ბოლო-ბოლო ყველაფერს რო თავიდავანებოთ, სირიელებიც და ქურთებიც, იეზიდებიც არიან ჩვენი მოქალაქეები, ათეულობით ათასი მათგანი, ისინი სწავლობს რო ზედევნილები არიან და დღეს ისინი ჩვენი საამაყო და ძალიან ძლიერი მოქალაქეები არიან, რომლებიც აძლიერებენ ჩვენ. Didi matlaba. Sozar, Sozar Subayel, Tolteda Gansakhlebis Ministri saubrobda Moambis pirdapir eterchi zarmotebis kisurebda Tolsos.